სამ თვის განმავლობაში გათავისუფლებული 125 თანამშრომელი და ყოფილი პოლიციელებით შევსებული უწყება. თელასის ყოფილი თანამშრომლები კომპანიაში ზურაბ, არსოშვილის, მისვლის, შემდეგ დაწყებულ, საკადრო, წმენდასა და მუქარის, ქვეშ, დაწერილ, განცხადებებზე საუბრობენ. საჩივარი შესაძლოა პროკურატურაში შევიდეს, თუმცა პროფკავშირებს უკვე დაწყებული აქვს მოლაპარაკება კომპანიის დირექციასთან. Საპროტესტო აქცია დღეს თელასთან გაიმართა. Telasis 125 უკვე ყოფილი თანამშრომელი უფლებების აღდგენაზე სამსახურში დაბრუნებას ითხოვს. ისინი ბოლოს ამი თვის განმავლობაში უწყებაში ახალი დირექტორის ზურაბ არსოშვილის მოსვლის შემდეგ გაათავისუფლეს. Telasis ყოფილი თანამშრომლები ყვებიან, რომ საკადრო წმენდა სწორედ არსოშვილმა დაიწყო. მათ სამსახურიდან წასვლის შესახებ უთარიღო განცხადებებს აწერინებდნენ. გათავისუფლებულ ადგილებზე კი ყოფილი პოლიციელები, არსოშვილის ახლობლები და მეგობრები ინიშნებოდნენ. აქციის მონაწილეები მუდმივ ზეწოლასა და მუქარაზეც საუბრობენ, რომელიც რიგ შემთხვევაში არამხოლოდ სამსახურის დაკარგვას ეხებოდა. ბიზნეს ცენტრის ხელმძღვანელს უთხრეს კიდევაც რა, რომ შემოხვიდე კაბინეტშიო და უჯრას რომ გამოაღებო, იქო დაგხვდება რაღაცაო. რაც მე რო სამსახურიდან განთავისუფლებას თავისუფლებაზე კი არ იქნება საუბარი, სხვა რამეზე. ხელმძღვანელობაში მოვიდნენ ადამიანები, რომელსაც თელასთან არანაირი კავშირი, ენერგეტიკასთან არანაირი კავშირი არ აქვს. ბატონი არსოშვილმა მოვიდა თუ არა, გადუჭყადა რომ წინამდებას ნუ გამიწევთ, ჩვენ ვიურათ იცით ჩემი ბექგრაუნდიო. თელასის ყოფილმა თანამშრომლებმა განცხადება ხელმოწერებთან ერთად კომპანიის გენერალური დირექტორის აშოტ მანუკიანის სახელზე შეიტანეს. ეს არის პირველი ეტაპი ჩვენი უფლებების დაცვისა. შემდეგი ეტაპი იქნება ალბათ სავარაუდოდ საქართველოსნებაში, შემდეგი იქნება ენერგეტიკის სამინისტროში, ომბუდსმენი და სამწუხაროდ ალბათ მოგვიწევს პროკურატურა.